2 და 3 წლის წინ გაკეთებულ ვებსაიტზე დღეს გაჩენილი საფრთხეები ფიზიკურად გათვალისწინებული ვერ იქნება. შესაბამისად, ყველა ვებსაიტი, რომელსაც არ აქვს მომსახურება, ეგრეთ წოდებული maintenance-ი, არის საფრთხის ქვეშ პოტენციურად. რაც არ უნდა კარგი და მაქსიმალურად დაცული ვებსაიტი იყოს, ეს მაინც ასეა. რაც შეეხება კომპანიას ან დეველოპერს, რომელმაც ეს საიტი დაგიმზადათ, ის არ არის ვალდებული მემკვიდრეობით ჩაიბაროს თქვენი ვები და მუდმივად უფასოდ განაახლოს, მით უმეტეს, როდესაც თანხა ერთჯერადად გაქვთ გადახდილი. იმისათვის, რომ თქვენი საიტი მუდმივად დაცული, მოვლილი და განახლებული იყოს, უნდა მიმართოთ პროფესიონალ დეველოპერს ან კომპანიას და თუ რომელია ეს კომპანია, ამის შესახებ შეგიძლიათ ჩვენს ვებსაიტზე გაიგოთ, სადაც გაწერილია დეტალურად მომსახურების ფასები, რას მოიცავს ეს მომსახურება, ასევე მოიწონეთ ჩვენი სოციალური მედიის გვერდები, სადაც მუდმივად ვანახლებთ პირობებს, გვაქვს სპეციალური შეთავაზებები და აქციები.